კარგი. ცოტა. ესე ხდება ხოლმე, როცა ძალიან გემრიელი ორცხობილა ცხვება. პირველი რას ვაკეთებთ? პირველი რასაც ვაკეთებთ, კარაქში უნდა ჩავყაროთ შაქარი. აქ გვაქვს ორი სახეობის შაქარი. და თქვენ რაც გექნებათ სახლში, ის შეგეძლიათ ჩაყაროთ. ანუ ორი ფერი შაქარი, იმიტომ გვაქვს, რომ რეცეპტში წერია ყავისფერი შაქარი, მაგრამ მიგვაკლდა. ამიტომ თეთრი შაქარი შევურიეთ. რა მოხდა? მთავარია შაქარია. მთავარია შაქარია. მიდი. შემდეგ უნდა ჩავამატოთ ვანილი. აქ გვაქვს ერთი მთლიანი კვერცხი და კვერცხის გული. და თან ძალიან მიყვარს დედასთან ერთად ორცხობილების გამოცხობა. ფქვილს დავუმატოთ გამაფხვიერებელი და ჩავყაროთ ცომში. ნაწილ ცომს გადავინახავ და გავაკეთებ მარტო შოკოლადით და დარჩენილს გავუკეთოთ მიწის თხილით. ხო, და შოკოლადის და გამოგვივა სნიკერსი. როცა ტკბილი მინდა, აი ასე ვამბობ. დე, რა მეტკბილი გვაქვს? ისე მოეწონა.